მოგესალმებით, ვიწყებთ ჩვენი ლექციების კრებულს COVID-თან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ ეს დაავადება საკმაოდ გავრცელდა ამ ბოლო პერიოდში გახდა მსოფლიოს პრობლემა და უკვე საჭირო ეს მიზანმიმართულებრივ და დასახულ კურნალობას. ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ გამოკეთებინა ლექციათა ეს სერია, რომელიც განიხილავდა COVID-ის თვის დამახასიათებელ სპეციფიურ საკითხებს. იქიდან გამომდინარე, რომ ამ დაავადებამ შემოიტანა საკმაოდ მნიშვნელოვანი სიახლეები, კერძოდ ისეთი ფიზიოლოგიური მომენტები, რომლებიც ამჟამად პირველად იქნა აღწერილი და მანამდე მსოფლიოს ფიზიოლოგიაში ცნობილი არ იყო ამ ტიპის სახით. ამიტომ საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ გამოკეთებინა პატარა პრეამბულა ლექციების სახით და კერძოდ გამოკეთებინა ფიზიოლოგიის, პათოფიზიოლოგიის, თავად COVID-ით გამოწვეული პნევმონიის და მასთან ასოცირებული სხვა დარღვევების მართვის კრებული. შესაბამისად, პირველი ლექცია, რომელსაც ახლა თქვენ მოვისმენთ, არის დაკავშირებული ფილტვის ფიზიოლოგიასთან. რა თქმა უნდა, ფიზიოლოგია ფილტვის არის საკმაოდ დიდი საკითხი და მოცემულ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ საკვანძო წერტილებს შევეხებით, რომელიც დაგვეხმარება უკვე პათოფიზიოლოგიის, შემდეგ კი მკურნალობის ასპექტებში ჩასახედად. ფილტვის ფიზიოლოგიიდან გამომდინარე, აუცილებელი იქნება პირველ ეტაპზე განვიხილოთ ფილტვის ანატომია და გავიხსენოთ ფილტვის შენება. იქიდან გამომდინარე, რომ ფილტვი არის თავისებური ორგანო და განსხვავდება სხვებისაგან, კერძოდ ეს არის ორგანო, რომელშიც ერთდროულად ხდება ჰაერის და სისხლის მიმოქცევა. შესაბამისად, მისი ანატომიაც და ფიზიოლოგიაც განსხვავებული არის. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ფილტვის წყობასთან, რომელსაც გააჩნია 3 წილი მარჯვენა მხარეს, 2 წილი მარცხენა მხარეს, მთავარი ბრონქები, ბრონქებიდან ჩავდივართ ალვეოლებამდე და ყოველ ალვეოლას გააჩნია თავისი სისხლის მომარაგება. ყველა ამ დეტალზე ჩვენ დაწვრილებით ვილაპარაკებთ შემდეგ სლაიდებში. რაც შეეხება ფილტვის ფუნქციას, აი ამ სამგანზომილებიან კლიპში ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია დავინახოთ, როგორ ხდება ფილტვების გაშლა და დაჩუტვა რესპირაციული ფაზის დროს. ნათლად ჩანს ბრონქები, ჩავდივართ ბრონქიოლების და ალვეოლების დონეზე, ხედავთ ალვეოლებში სისხლის მიმოქცევას და ხედავთ ასევე გასდაცვლას მულტფილმის კლიპიდან გამომდინარე. ნათლად ჩანს, როგორ შედის ჟანგბადი და გამოდის ნახშირო ჟანგი ყოველი რესპირაციულ ფაზასთან ერთად. რაც შეეხება კაპილარულ სისხლის მიმოქცევას, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტი არის ფილტვის ფიზიოლოგიაში. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ალვეოლაში მოძრავ კაპილარებში მოძრავ ერითროციტებს. ერითროციტების ზომას, დისტანციას და დროს ამიხავს ყოფენ ისინი ალვეოლებში დიდი მნიშვნელობა აქვს და ამაზე ქვემოთ ვილაპარაკებთ. მანამდე თქვენ ახლა ხედავთ, როგორ მოხდა ფილტვში ექსუდატის დაგროვება და შესაბამისად ამის შედეგად მოხდებოდა ფილტვებში გაზის მიმოცვლის, კერძოდ ჟანგბადისა და ნახშირო ჟანგის მიმოცვლის დაზიანება. ამაზე ცალკე ქვემოთ ვილაპარაკებთ. რო ჩავიდეთ ალვეოლის დონეზე, ალვეოლური ტომარა შედგება რამდენიმე ათეული ალვეოლისაგან, აქვს სისხლის მომარაგება, ლურჯად ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის ფილტვის არტერიით შემოტანილი დეოქსიგენირებული სისხლი, ხოლო წითელი ფერით წარმოდგენილი არის უკვე ოქსიგენირებული სისხლი, რომელიც გადის უკვე მარცხენა წინაგულში. მოცემულ შემთხვევაში ხედავთ ჰაერის ჩასვლას ალვეოლაში და ასევე კიდევ ერთხელ ხედავთ, როგორ ხდება გაზების გაცვლა კაპილარებსა და ალვეოლაში მყოფ ჰაერის შორის. აი ადგილი აქვს ამოსუნთქვის ფაზას, როცა მოხდა გათანაბრება კაპილარებში არსებული სისხლსა და ალვეოლას შორის ნახშირო ჟანგის და შესაბამისად შემდეგ ეტაპზე მოხდა ჰაერის ამოსუნთქვა. აი აქ ხედავთ თქვენ კაპილარული ქსელის დატოტვას და სისხლის მიმოქცევის ბადეს. ამ მიმოქცევის ბადეს საკვანძო წერტილი, ერთ-ერთი საკვანძო წერტილი არის COVID-ის პათოფიზიოლოგიაში და ამაზე დეტალურად ვილაპარაკებ შემდეგ სლაიდებში.
ეხლა თუ ჩავალთ სისხლის მიმოქცევაზე და კვლავ განვიხილავთ ამ პროცესს, რაც წინა კლიპში იყო აღნიშნული, ჩვენ აქ დავინახავთ, რომ ერითროციტები მოძრაობენ კაპილარში და როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ერითროციტების რაოდენობა, მათი ფიზიოლოგიური ფუნქცია, შეითავსონ ჟანგბადი და გამოყონ ნახშიროი ჟანგი, ასევე მნიშვნელოვანია რასი სწრაფით მოძრაობენ ერითროციტები კაპილარში და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კაპილარის დიამეტრი. ყოველივე ეს განსაზღვრავს, რასი ჩქარით მოხდება ჟანგბადის ბმა ჰემოგლობინზე, რომელიც მოთავსებულია ერითროციტში. და ეს ერთ-ერთი ფუნქცია არის, ძირითადი ფუნქცია არის ფილტვისა, სადაც ხდება ჟანგბადით სისხლის გამდიდრება და ნახშიროი ჟანგის გამოყოფა. რაც შეეხება სუნთქვის რეგულაციას, აქ ცალკე დამოუკიდებელი ნევროლოგიური ქსელი არსებობს. კერძოდ, იმპულსების გადაცემა ხდება აორტის და ღრუვენის მექანორეცეპტორებიდან და ასევე ჟანგბადის შემცველი რეცეპტორებიდან, რომლებიც განლაგებულია კაროტიდულ გლომუსებში. იმპულსი გადაეცემა წვინს, ტვინიდან გადაცემა ხდება მოგრძო ტვინზე, სადაც მოთავსებულია ცირკულაციის და რესპირაციის ცენტრები და შემდეგ იმპულსი ნერვებით ჩადის სასუნთქ კუნთებზე. რაც შეეხება სასუნთქ კუნთებს, მოცემულ შემთხვევაში დათლა ჩანს სლაიდზე, რომ აქ არის ნექტაშუა გარეთა კუნთები, ნექტაშუა შიდა კუნთები, რა თქმა უნდა დიაფრაგმა, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი სასუნთქი კუნთია და მის მნიშვნელობაზე ქვემოთ ვილაპარაკებთ, ასევე სტერნოკლეიდო მასტოიდური კუნთები და პექტორალური კუნთები, რომლებიც მიიჩნევიან როგორც დამატებით სასუნთქ კუნთებად და მათი მნიშვნელობა კოვიდის პათოფიზიოლოგიაშიც იქნება განხილული ქვემოთ. ჭრილი ფილტვისა, რომელიც ახლა უკვე გადადის ანატომიიდან უკვე ფილტვის ფიზიკაზე, გულკერდის ღრუ არის დახურული სივრცე და ამ სივრცეში მოთავსებულია ღრუბლისებრი კონსისტენციის მქონე ფილტვი. ფილტვი, ასე რომ წარმოვიდგინოთ, დაკიდული არის ვერტიკალურად პლევრის ღრუში და იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს კაპილარული დაძაბვის ძალა ფიზიკაში, ფილტვი პლევრით ეკვრება აპექსებს გულკერდისას. აქედან ის დაკიდული არის და ამ დაკიდვის შედეგად იქნება სპეციფიური წნევა პლევრის ღრუში. თავად ფილტვის ალვეოლებში წნევა არის ატმოსფერული, რაც დაახლოებით 760 მმ არის ვერცხლის წყლისა, ხოლო პლევრის ღრუში იქიდან გამომდინარე, რომ მთლიანად ეს სისტემა, გულკერდის სისტემა დიაფრაგმის ჩათვლით წარმოადგენს ელასტიურ სისტემას და შესაბამისად გრავიტაციით ხდება მისი მიზიდვა ქვემოთ, პლევრის შიგნით წნევა არის -3 და -4-მდე და ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რაზეც შემდეგ ვილაპარაკებთ ჩვენ. ფილტვს რაც შეეხება, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, აქვს ღრუბლისებრი შენება, ასე ვთქვათ, ფიჭისებრი შენება და ეს ფიჭისებრი შენება გრავიტაციიდან გამომდინარე ერთგვარი არ არის. ამ პრეზენტაციაში ჩვენ ვილაპარაკებთ რამდენიმე გრადიენტზე. ერთ-ერთი გრადიენტი იქნება გრავიტაციული გრადიენტი, ასევე ვილაპარაკებთ ფილტვის გაშლადობის გრადიენტზე, სისხლის მიმოქცევის გრადიენტზე, ვენტილაციის გრადიენტზე. ამ შემთხვევაში ამ სურათზე მოცემული არის ფილტვის გაშლადობის გრადიენტის ამხსნელი ნახაზი. კერძოდ ხედავთ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ფილტვი არის ღრუბლისებრი და ფიჭისებრი შენების და როგორც წინათ აღნიშნე, ადგილი აქვს მის მიზიდვას გრავიტაციის ძალით. ფილტვის ზედა ნაწილში ფილტვი არის გადაჭიმული, იმის გამო რომ მთელი მასა ფილტვისა ეკაჩება მას ქვემოთ. ანუ ზედა ნაწილში არსებული ალვეოლები არის დიდი ზომის, შუა ზონაში არსებული ალვეოლები არის საშუალო ზომის და ქვედა ნაწილში არსებული ალვეოლები, რომელიც დიაფრაგმასთან ახლოს არის შეჭმუხნული და ხშირ შემთხვევაში ეს არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ ფილტვის ქვედა ნაწილებს ახასიათებთ ატელექტაზის თვისება. თუ რა თქმა უნდა, პაციენტი დიაფრაგმას კარგად არ შლის. ამ წონით გამოწვეული გრავიტაციის შედეგი არის ის, რომ ფილტვის მწვერვალზე წნევა არის -10. ანუ თუ ატმოსფერულ წნევას ჩავთვლით 0-ად, მწვერვალზე წნევა არის -10 და გამოწვეული ეს დაახლოებით იგივე ეფექტით, რასაც დგუში ქმნის შპრიცში. ანუ მთელი ეს წონა, როცა მოიქაჩება ქვემოთ, ზემოთ წნევა ხდება ნეგატიური და ამ შემთხვევაში აღწევს -10-ს. ქვედა ნაწილში წნევა არის -2.5-დან 4-მდე, როგორც ზემოთ აღნიშნეთ,
ისევ ამ ლოგიკიდან გამომდინარე, წნევა ნეგატიურია, იმის გამო დიაფრაგმა იქაჩება ქვემოთ მუცლის შითაქსით, მაგრამ ამავე დროს ფილტვის მასა ასევე აწვება დიაფრაგმას და მოცემულ შემთხვევაში ამ ორი ძალის ურთიერთსაპირისპირო მიმართების გამო წნევა არის -2.5 და არა 10, როგორც ფიგზე არის აღწერილი. აქვს თუ არა ამას მნიშვნელობა ფილტვის ცირკულაციაში, ნამდვილად აქვს და ამ სლაიდის მარჯვენა მხარეს ჩვენ ვხედავთ სიზარღვის დიამეტრს, იქიდან გამომდინარე ფილტვის რომელ უბანში იმყოფება. ზონებად ფილტვის დაყოფა ეს ძველი კონცეფციაა ვესტის მიერ აღწერილი თავის დროზე და ვესტმა აღწერა რა ხდება ფილტვის სიზარღვების დიამეტრში მათი ლოკაციიდან გამომდინარე. ვესტის პირველ ზონაში, რომელიც ყველაზე ზემოთ არის მოთავსებული, ადგილი აქვს ალვეოლური წნევის სიჭარბეს არტერიულ წნევასთან და არტერიულ წნევა უფრო ჭარბი არის ვიდრე ვენოზური წნევა. შესაბამისად, მოცემულ შემთხვევაში ადგილი აქვს ფილტვის კაპილარების, ალვეოლური კაპილარების შეჭმუხნას. იმის გამო, რომ ალვეოლური წნევა, ანუ ის რაც ალვეოლის შიგნით არის, გაზის წნევა აჭარბებს კაპილარულ წნევას. შესაბამისად, აქ ხდება კაპილარების ჩავარდა. შუა წნევა, ანუ რომელიც არის ვესტის მეორე ზონა, აქ არტერიული წნევა აჭარბებს ალვეოლურ წნევას და ალვეოლური კვლავ ზედმეტი უფრო მაღალი რჩება ვიდრე ვენური წნევა. შესაბამისად, არტერია ამ შემთხვევაში არტერიული ნაწილისკენ ღია არის ალვეოლის არტერიული ნაწილისა, ხოლო რაც შეეხება ვენურ მხარეს, ის დახურული არის, რაც ურაძე ნახტად ჩანს აქ. და ვესტის მესამე ზონა, აქ ფილტვის არტერიის წნევა აჭარბებს ვენურ წნევას და უკვე ვენური წნევა აჭარბებს ალვეოლურ წნევას. შესაბამისად, კაპილარი აქ მთელი გაყოლების მანძილზე არის გახსნილი. ამ ფიზიოლოგიურ პრინციპს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს, იმასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ შემდეგ სლაიდში განვიხილავთ. შესაბამისად, ყურადსაღებია და მისაქცევი არის ამ მომენტისათვის ყურადღება ამ შემთხვევაში. ახლა ზემოთ რაც ვილაპარაკეთ, იგივეს განვიხილავთ უფრო სქემატურად, ვესტის ზონები დაყოფილი არის, ეს რო წარმოვიდგინოთ ერთ-ერთი ფილტვად და გავყოთ სამად ვერტიკალური პოზიციის შემთხვევაში. ის რაც წინათ ვილაპარაკეთ, აი აქ ჩდება ზუსტად ალვეოლების და კაპილარების ურთიერთობის სურათზე. ანუ იქ სადაც წნევა ალვეოლებში მეტი არის, იმის გამო რომ ფილტვი გადაჭიმულია გრავიტაციით და იმის გამო რომ გრავიტაციით აქ არტერიის წნევა დაბალი არის, იქიდან გამომდინარე თუნდაც რომ გულისთან სისხლი უნდა ავიდეს ამ სიმაღლეზე, შესაბამისად იმ სიმაღლის წნევა აგდება გულის სისტოლურ წნევას. ანუ ამ ორი წნევის შეფარდების გამო, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, ხდება ის, რომ სიზარღვის შიგნით წნევა გაცილებით ნაკლები არის ვიდრე ალვეოლის შიგნით და იქ წნევა სადაც ნაკლებია გრადიენტით ხდება ამ კაპილარების დაჭირხნა და ამასაც ხედავთ ზუსტად სურათზე. შუა ზონაში რაც ვთქვით, ალვეოლური წნევა უკვე იმდენად მაღალი არ არის, სამაგიეროდ იმატებს არტერიული და ვენური წნევები, შესაბამისად კაპილარის დაჭირხნა ნაკლები არის. ბოლოს ვესტის მესამე ზონაში საპირისპიროსა აქ ადგილი, კერძოდ სიზარღვებს შორის წნევა საკმაოდ მაღალი არის და ალვეოლური წნევა პირიქით დაბალი, იმიტომ რომ როგორც წინა სურათში ვნახეთ, ფილტვი აქ არის შეკუმშული და ფაქტობრივად საადგილი გვაქვს ატელექტასთან, თუ კი დიაფრაგმა არ გაიშალა და სუნთქვა არ დაიწყო. ეს პრინციპი რაც ჩვენ გამოვხატეთ, ასევე გადაითარგმნება ისეთ ფიზიოლოგიურ დოგმაში, როგორც არის ვენტილაცია, პერფუზიის შეფარდება. რას ნიშნავს ეს? ანუ თუ ავიღებ წუთმოცულობას ფილტვისა, სუნთქვის წუთმოცულობას და სისხლის მიმოქცევის წუთმოცულობას და შევადარეთ მათ ერთმანეთად, რა კოეფიციენტი იქნება ფილტვის მოცემულ უბანში. ზედა უბანში ვენტილაცია გაცილებით უფრო დიდი არის, წინა სურათიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ყველა ალვეოლა გახსნილი არის და ჰაი თავისუფლად მოძრაობს მათში, ხოლო რაც შეეხება მიმოქცევა შემცირებულია გრავიტაციიდან გამომდინარე, რაც ზემოთ აღწერეთ. ამიტომაც აქ თუ შევაფარდებთ აერის მიმოცვლას, წუთმოცულობას და სისხლის მიმოქცევის წუთმოცულობას, კოეფიციენტი ჯდება 3.5-მდე. ეს კოეფიციენტი ხდება უკვე 0.8 ვესტის შუა ზონაში და ქვედა ზონაში პერფუზია ფაქტობრივად გაცილებით აჭარბებს ვენტილაციას და 0.6 არის ეს კოეფიციენტი. გასაშუალებულად ფილტვის ვენტილაცია პერფუზიის კოეფიციენტი არის 0.8 ფარგლებში. და ეს პრინციპი რჩება ჯანმრთელი ფილტვის დროს. აღსანიშნავია, რომ ეს ზემოთ აღწერილი დოგმები
არა მხოლოდ ვერტიკალური პოზიციის შემთხვევაშია ჭეშმარიტი, ასევე მას ადგილი აქვს ჰორიზონტალური პოზიციის მიღების შემდეგ და ზუსტად ეს არის მარჯვენა მხარეს მითითებული მოცემულ სლაიდში. აქ თვალსაჩინოებისათვის ორგანები არის დაყენებული თითოეულ ზონაზე და იქიდან გამომდინარე, რომელიც წნევა ჭარბობს, შესაბამისად სისხლის ნაკადიც უფრო ინტენსიური ჩანს. ანუ ზედა ნაწილში სისხლის ნაკადი ფაქტიურად არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ სიძაღვები არის კოლაბირებული. შუა ნაკადში სისხლის ნაკადი იწყებს უკვე მოძრაობას, იმიტომ რომ არტერიული წნევა და ვენური წნევა იმატებს და მესამე შემთხვევაში უკვე ყველაზე მძიმე და ყველაზე ქვედა ნაწილში არტერიული და ვენური წნევები გაცილებით აჭარბებენ ალვეოლურ წნევას და სისხლი თავისუფლად გადადის უკვე ამ ზონაში და ნაკადიც მაღალი გვაქვს. იგივე პრინციპის გაგრძელება ამ სლაიდში, მოცემულ შემთხვევაში ეს უკვე ვენტილაციური პერფუზიული სკანირების სურათი არის გადმოტანილი ეკრანზე და გვიჩვენებს სისხლის შემცველობას ფილტვში სხვადასხვა პოზიციების დროს. ანუ ამ პოზიციაში საქმე გვაქვს ვერტიკალურ მდებარეობასთან, შესაბამისად სისხლი არის ჩამოწურული და ძირითადად პერფუზიას ადგილი აქვს ქვედა უბნებისას. წოლიან მდგომარეობაში იგივე პრინციპი ვითარდება და ფილტვის ქვედა ნახევარის პერფუზია ხდება. როდესაც პაციენტი წევს ზურგზე, ხოლო როცა პაციენტი არის დეკუბიტუსის მდგომარეობაში, ერთ-ერთი ფილტვის და მოცემულ შემთხვევაში მარცხენა ფილტვის ქვემოთ მდებარეობით, ყველაზე დიდი სისხლის მომარაგება ადგილი აქვს მარცხენა ფილტვის ქვედა ნაწილში. ეს ჩვენ შეგვიძლია ასევე ვნახოთ მარცხენა მხარეს გრაფიკში, ზუსტად იგივე პრინციპი არის ვესტის ზონებში და იგივე მითითებებით შეგვიძლია გავყვეთ აი ამ ზონებს და ერთ-ერთში ხდება ამის გადათარგმნა. მეორე გრადიენტი, რომელსაც მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ზემოთ ვთქვით, ეს არის პოზიციური გრადიენტი და ამის თვალსაჩინო მაგალითი არის გულგერდის, როდესაც შევხედავთ ზურგზე წოლის ან მუცელზე წოლის შემთხვევაში. ხელმარცხნივ ჩანს სუპინაციური პოზიცია, როდესაც პაციენტი წევს ზურგზე და ადგილი აქვს ფილტვის უკანა მდებარე ნაწილების შეკუმშვას. პრინციპი აქაც იგივე არის, ფილტვი არ არის უწონო ორგანო, თითოეულ მათგანს კილოგრამი აქვს დაახლოებით წონა და მთელი ეს კილოგრამი წონა ვერტიკალურად გრადიენტით აწვება ფილტვის ქვედა ნაწილს. შესაბამისად, ის რომელიც ქვემდებარე ნაწილი არის, იკუმშება და ზუსტად ამას ხვდებით აქ სქემატურად. ანუ რამდენად დიდი არის აერაციისთვის გამოყოფილი სივრცე ფილტვის წინა ნაწილში, ანუ რომელიც არის გულგერდისაკენ და ზურგის ნაწილში, რომელთაც წევს პაციენტი, რამდენად შეჭმუხნული არის ეს. როდესაც პაციენტი იღებს პრონაციულ მდგომარეობას, ანუ წვება უკვე მუცელზე, ადგილი აქვს საპირისპიროს. აქ საინტერესოა, რომ ის დაჭრიხნული ადგილები, რომლებიც მანამდე იყო შეჭმუხნული, უკვე იწყებს გაშლას და ფაქტიურად ეს ადგილი უკვე ხდება სუნთქვაში აქტიურად ჩართული. ამ პრინციპს დიდი მნიშვნელობა ექნება შემდეგ ლექციებში, როდესაც განვიხილავთ პრონაციულ ფუნქციას ARDS-იან პაციენტში და მით უმეტეს COVID-ის შემთხვევაში, დამატებითი პათოფიზიოლოგიური მექანიზმის გამო. მაგრამ ამ ეტაპზე რომ დავიმახსოვრდეთ მხოლოდ ერთი ის, რომ როტაციის საშუალებით ჩვენ საშუალება გვაქვს ფიზიოლოგიურად ატელექტაზურ მდგომარეობაში მყოფ ფილტვის უბნების გაშლის, ამ ეტაპზე საკმარისი იქნება. მოცემული სლაიდი უკვე აჩვენებს ცოცხალ მაგალითს იმისა, თუ ზემოთ აღწერილი პრინციპი როგორ თამაშდება რეალურ ცხოვრებაში. კერძოდ აქ საქმე გვაქვს კომპიუტერულ ტომოგრაფიას, რომელიც გადაღებულია პაციენტის ზურგზე წოლისას და გვერდზე წოლისას. ზურგზე წოლის შემთხვევაში, როგორც ხედავთ, პაციენტის ხერხემალი ქვედა ნაწილში არის მოთავსებული, სტერნუმი არის ზედა ნაწილში, ფილტვის უკანა ნაწილები მოცემულ შემთხვევაში არის შეჭმუხნული და ვენტილირებს. როგორც კი ხდება პაციენტის გადატრიალება მოცემულ შემთხვევაში, მარჯვენა მხარეს ადგილი აქვს ორ მოვლენას. კერძოდ ერთი იმას, რომ გული ახდენს კომპრესიას ფილტვის მიმდებარე უბნისა და მეორე ფილტვი თავისთავად ახდენს კომპრესიას თავისთავისა, იქიდან გამომდინარე, რომ ადგილი აქვს ვერტიკალურ გრადიენტს და ფილტვი იკუმშება ვერტიკალურ ხარზე, განსაკუთრებით ნერვებთან მიმდებარე უბანში. შემდეგ პაციენტის გადმობრუნება ხდება კვლავ და შეჭმუხნული უბანი, როგორც ხედავთ, რჩება.
ეს ის მომენტია, როდესაც ჩვენ შეგვიძლია თერაპიულად გამოვიყენოთ პიპი, ანუ სუნთქვის ბოლოს მიღენებული წნევა, რაცა მოცემული შეგვიმშული უბანი გავაფართოვოთ და კვლავ ხელმისაწვდომი გავხადოთ სუნთქვისათვის. აქვს თუ არა ფილტვის მოცულობებს გავლენა პულმონარულ მიმოქცევაზე და პასუხი ამაზე ნამდვილად აქვს, თუ გავიხსენოთ პირველ სლაიდს, სადაც ფიჭისებრი სტრუქტურა ჰქონდა ფილტვს, აქ ხედავთ აი ამ ფიჭისებრი სტრუქტურის უკვე ფუნქციონალურ გადათარგმნას. კერძოდ, ფილტვის დაბალი მოცულობისას ფილტვის ალვეოლები, რომელთა კედლშიც განლაგებული არის კაპილარები, იჭმუხნება. რახან იჭმუხნება არა მარტო ალვეოლო, არამედ მასში ყოფილი კაპილარებიც. შესაბამისად, დაბალ მოცულობაზე კაპილარების დიამეტრი მცირე არის. თუ გადავთარგმნით ამას წინაღობაზე, რაც უფრო შევიწროებულია კაპილარის დიამეტრი, მით უფრო მეტი არის წინაღობა სისხლის მიმოქცევისათვის. ანუ დაბალ მოცულობებზე ფილტვის წინაღობა სისხლის ცირკულაციისა არის მომატებული. ოპტიმალურ მდგომარეობაში კაპილარები გაფართოებული არის, ისევე როგორც ალვეოლებს შორის სისძარღვები. რაც შეეხება გადაჭიმულ მდგომარეობაში, რომელიც ამ პარადიგმის ყველაზე მეორე უკიდურეს ნაწილს წარმოადგენს, ჩვენ ხედავთ, რომ წნევა იმდენად მომატებულია ფილტვში, რომ ადგილი აქვს ფილტვის კაპილარების შეჭმუხნას, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს სამი კედელი მოცემულ შემთხვევაში ერთმანეთს აწვება, ალვეოლებს შორის არსებული სივრცე ფართოვდება და შესაბამისად ალვეოლებს შორის სივრცეში არსებული სიზარღვე, იქნება ეს არტერიოლა თუ კაპილარი, ფართოვდება ასევე. ანუ რას ვიღებთ ჩვენ ამ სლაიდის მიმოხილვის შედეგად? ვიღებთ იმას, რომ ფილტვის მოცულობა თავისთავად აპრიორი განსაზღვრავს მასში გამავალი სიზარღვების დიამეტრს და შესაბამისად განსაზღვრავს წინაღობას სისხლის მიმოქცევისას. ეს ჩანს უკვე უფრო დახლად აი ამ სლაიდზე, სადაც ზემოთ ისე მიცემული არის ფილტვის მოცულობების სურათები, იქნება ეს დაბალი მოცულობა, რომელსაც სარეზერვო მოცულობა ქვია, ოპტიმალური, ანუ ფუნქციური რეზერვუარი სარეზერვო მოცულობა, სარეზერვო მოცულობას დამატებული ჩასუნთქვის მოცულობა, ანუ ეს ოპტიმალური მოცულობა, რომელზეც ფილტვი ოპერირებს და მაღალი მოცულობა, როდესაც ფილტვი გადაწელილი არის. თუ ცალკე ერთი ალვეოლის მაგალითად გამოვიტანთ ამას და სქემატურად შევხედოთ აგერ კაპილარს და აგერ ალვეოლას, ვხედავთ, რომ ჩაჭუტვის შემთხვევაში რახანთლიანი ქსოვილი იჭმუხნება, ადგილი აქვს როგორც კაპილარის ჩაჭუტვას, ისე არტერიოლის ჩაჭუტვას. ოპტიმალურ მდგომარეობაში არტერიოლას და კაპილარს აქვს ნორმალური ზომა და ალვეოლას ნორმალური ზომის ფარგლებში არის. გადაბერის შემთხვევაში იგივე ხდება, რაც დაბალი მოცულობის დროს გადაბერელი ალვეოლა აწვება არტერიოლას და შესაბამისად ხდება მისი შეჭმუხნა. თუ ამას გადავიტანთ გრაფიკზე, ანუ აფსისაზე და ორდინატაზე, ვნახავთ, რომ პულმონარული ვასკულარული წინაღობა, რომელიც აქ Y ღერძზე არის და ფილტვის მოცულობების ზრდა, რომელიც X ღერძზე არის, გვაჩვენებს საინტერესო ფენომენს. კერძოდ, წითლად გამოხოტული ფერად მიჩნეული აქ ალვეოლური სიძარღვების წინაღობა, როგორც ვხედავთ, ჩვენ დაბალიდან მაღალ მოცულობაზე წინაღობა იზრდება. როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, იქიდან გამომდინარე, რომ სიძარღვე იყო შეჭმუხნული, სიძარღვე გაფართოვდა და კვლავ შეიჭმუხნა, იმიტომ რომ წნევა დააწვა. რაც შეეხება ექსტრაალვეოლური სიძარღვები, რომლებიც აი აქ არის მოთავსებული, აი ამ არქიტექტონიკიდან გამომდინარე, პირიქით ჩვება, ანუ დაბალ მოცულობაზე მათი წინაღობა მაღალია, იმიტომ რომ კედლები აწვება მათ და კეტავს, რაც უფრო მოცულობა იზრდება, წინაღობა ქვეითდება და ბოლოს მაქსიმალური გადაჭიმის შემთხვევაში, როგორც აფრა გაჭიმავს კედელს, ისევ იჭიმება ეს ნაწილები, შესაბამისად მათ მოყვება ამ სიძარღვის გაფართოვება და წინაღობა მინიმალურია. მთელი ეს დოქტრინა საბოლოო ჯამში გჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ დავადგინოთ რა გავლენა აქვს ფილტვის მოცულობას ფილტვის პერფუზიაზე და ამ შემთხვევაში ვხვდებით, რომ ამის განსაზღვრელი არის ორი ტიპის სიზარღვე, ეს იქნება კაპილარული სიზარღვე, რომელიც მოთავსებული ალვეოლაში, არტერიოლარული ან ვენოლარული სიზარღვე, რომელიც მოთავსებული ალვეოლებს შორის. საერთო მაჩვენებელი, საშუალო მაჩვენებელი მოცემულ შემთხვევაში მაინც, როგორც ვხედავთ, როცა შავ ფერად არის გამოხატული, იღებს წინაღობის ფუნქციას ორივე სიზარღვიდან და საერთო სისხლის მიმოქცევისადმი წინაღობას თუ განვიხილავთ, დაბალ მოცულობაზე წინაღობა მაღალია, ოპტიმალური არის ფუნქციონალურ სარეზერვო მოცულობაზე, ანუ ნორმალური სუნთქვისას და გადაწელილ ფილტვში წინაღობა იზრდება კვლავ.
საინტერესო ამ სლაიდიდან ჩვენ გვჭირდება ინფორმაცია იმაზე, რომ იმისათვის რომ ფილტვში სისხლმა იაროს ოპტიმალური წინაღობით, არც ნაკლებით და არც მაღალით, აუცილებელია ფილტვი იყოს მის ოპტიმალურ ფუნქციონალურ სარეზერვო მოცულობაზე და სწორედ ეს არის მწვანე ფერით გამოხატული. ამას მნიშვნელობა ექნება შემდეგ დისკუსიაში, როდესაც ჩვენ გადავალთ უკვე ARDS-ის და გამკვრივებული ფილტვის გაშლის მართვაზე. მოცემული სლაიდი განეხილავს პოზიციის და პიპის გავლენას ფილტვის პერფუზიაზე. პოზიციაზე უკვე ვილაპარაკეთ ზემოთ, კერძოდ გრავიტაციის ძალით ადგილი აქვს ფილტვის ყველაზე ქვედა დაქვემდებარებული უბნების შეკუმშვას. იქიდან გამომდინარე, რომ ფილტვის ზედა ნაწილი აწვება ქვედას და ის არის ღრუბლისებური ქსოვილი, შესაბამისად ხდება მისი დაჭირხნა. მოცემული სლაიდის მარცხენა ნაწილში გამოხატული გრაფიკი არის გაყოფილი ორ ფერად, არის თეთრი და ლურჯი. თეთრი მიუთითებს არავენტილირებულ უბანს, ხოლო ლურჯი იდეალურ ვენტილაციას. ეს ფილტვი არის სქემატურად წარმოდგენილი და განიხილება პაციენტის ფილტვად, რომელიც არის სუპინაციურ მდგომარეობაში, ანუ წერს ზურგზე. ეს შავი ხაზები მიუთითებს გრავიტაციის ძალას, რომელიც ფილტვს ჭირხნის ქვემოთ მიმართულებით და შესაბამისად ადგილი აქვს ქვედა ნაწილის გრავიტაციულ კოლაპს. ანუ აქ არ ხდება ვენტილაცია, როგორც ჩანს მოცემულ გრაფიკზე. რა ხდება, როდესაც პაციენტს მკურნალობენ პიპის საშუალებით, ანუ ჩასვთვლის ბოლოს ხდება წნევის მაღალ დონეზე შენარჩუნება. და ალვეოლის წნევა არ უთანავდება ატმოსფერულს. როგორც ხედავთ, მოცემულ შემთხვევაში ფილტვის ის შეჭმხნული უბანი, რომელიც ზემოთ იყო აღწერილი, ფართოვდება და შესაბამისად მისი ვენტილაციაც იზრდება. რა მოხდება თუ საკმაოდ მაღალი პიპის ციფრებს გამოვიყენებთ, ასეთ შემთხვევაში ადგილი აქვს იმას, რომ ფილტვის ყველაზე გაშლადი ადგილი, რომელიც მოცემულ შემთხვევაში მოთავსებულია ზემოთ და ნეკნების მიმართულებით, გადაიწელება და შემდეგი ჩასვთვისათვის ფაქტიურად ის იმდენად გადაწელილია, რომ ზედმეტ ჰაერს ვეღარ დაიიტევს. ამიტომ მოხდება ჰაერის გადმოწყოსნა ქვედა ნაწილში. იმ ნაწილში, რომელსაც კიდევ აქვს უნარი რომ გაიშალოს. როგორ ითარგმნება ეს ცირკულაციის შემთხვევაში? ვესტის ზონებიდან გამომდინარე, სადაც გვაქვს პირველი, მეორე, მესამე ზონა, პერფუზია, როგორც ადრე ვთქვით, მიდის გრავიტაციის მიმართულებით, კერძოდ ფილტვის ქვედა წილებში. შესაბამისად, ვესტის მესამე ზონა წარმოადგენს იდეალურ პერფუზიულ ზონას. პიპის მიღენების შემდეგ რა ხდება ფილტვის ქსოვილის გადაბერვა და გადაწელვა, განსაკუთრებით ზედა ნაწილებში, რომელიც იმთავითვე გრავიტაციით არის გადაწერილი, ხდება სისხლის მიწოდების შეფერხება. კიდევ ერთხელ იმის გამო, რომ ადგილი აქვს ალვეოლში არსებული კაპილარების დაჭირხვნას და შესაბამისად ის ულუფასისხლი, რომელიც იქ უნდა გასულიყო, იწყებს მოძრაობას მიმართულებით მეორე და მესამე ვესტის ზონისაკენ. როდესაც საკმაოდ მაღალი პიპის ციფრებს ვიყენებთ, მაშინ ადგილი აქვს იმას, რომ ვესტის პირველი ზონა განსაკუთრებით საკმაოდ დიდდება, ანუ ეს ვენტილირებს, მაგრამ არ პერფუზირებს და სისხლის ძირითადი მოცულობა უკვე გადმოიწყება მესამე ზონაში, რომელიც აქ ყველაზე დაქვემდებარებული უბანი არის. ის რომ ეს მხოლოდ თეორიული ლაპარაკი არ არის, მეტყველებს მარჯვენა მხარეს გადაღებული ფილტვის რადიონუკლიდური ქსენონით სცინტიგრაფია, როდესაც ხდება ფილტვის პერფუზია. პაციენტი მოცემულ შემთხვევაში იმყოფება დეკუბიტუსის მდგომარეობაში მარჯვენა ფილტვის ქვემოთ. როდესაც პიპი არის 0, როგორც ხედავთ, გრავიტაციის ძალით სისხლის ძირითადი მასა მოდის ქვედა დაქვემდებარებულ ფილტვში და ფერი უფრო ღია არის. მცირე რაოდენობით ის მიდის ზედა ფილტვში, ისევ გრავიტაციიდან გამომდინარე. ახლა რა მოხდა მეორე მხარეს? აქ მიაყენეს 10 პიპი თან ორივე ფილტვზე. მოხდა საინტერესო ფენომენი, ანუ ფილტვის ზედა ფილტვში, რომელშიც ისედაც ნაკლები სისხლი მიდიოდა გრავიტაციიდან გამომდინარე, ახლა უკვე ფილტვის შიდა წნევა გაიზარდა 10 ერთეულით პიპის და მოხდა ის, რომ სის ზარღვები კიდევ უფრო შევიწროვდა. ანუ იმის გარდა, რომ გრავიტაციულად ფილტვი იყო შეკუმშული, ახლა ამას დაემატა კიდევ ფილტვის სიზარღვებზე ზეწოლა პიპით. ანუ ერთის მხრივ თვითონ ვცდილობთ ჩვენ ფილტვის მოცულობა გავშალოთ, მაგრამ ამავე დროს მოცემულ შემთხვევაში ვახდენთ იმას, რომ სიზარღვები იჭირხნება და სისხლის ის რაოდენობა, რომელიც უნდა წასულიყო ფილტვის მოცემულ უბანში, მოდის ქვემოთ. და ამას ნათლად ვხედავთ მოცემულ სურათზე. ანუ მთელი პერფუზია
დაქვემდებარებულ ფილტვში. ეხლა რა მოხდებოდა, რომ პიპი მიგვეყენებინა მხოლოდ ქვედა ფილტვისათვის და ასეც გააკეთეს. ანუ მხოლოდ დაქვემდებარებულ ფილტვში დატოვეს ამასო თვის ბოლოს მაღალი წნევა. ანუ ამით მოცემულ ფილტვში განთავსებულ სიზარღვებს შეუქმნეს დამატებითი წინაღობა იმის გამო, რომ ალვეოლის კედელი ახდენდა მათზე დაჭირხვნას. მარტივად რომ თქვა, ქვედა ფილტვის სიზარღვები შეიჭბუხნა, მათში წინაღობა გაიზარდა და ეს ფიზიოლოგიად გადმოითარგმნა იმაში, რომ გულიდან გადმოწყობილი სისხლის ის ნაწილი, რომელიც ქვემოთ უნდა წასულიყო, რაღაც ნაწილი წინაღობის გამო წავიდა ზედა ნაწილში. და მართლაც ესე მოხდა, როგორც ხედავთ, მოცემულ შემთხვევაში ფილტვის უგაცავად ზედმდებარე ფილტვის პერფუზია გაუმჯობესდა. ეს ფენომენი განსაკუთრებული თვალსაჩინო იქნება და გამოგვადგება, როცა ველაპარაკეთ პრონაციის გავლენას სისხლის ჟანგბადის გაჯერებაზე, ოქსიგენაციის გაუმჯობესებაზე. კიდევ ერთხელ გავამყაროთ ეს მასალა, ანუ როგორი ასახვა ექნება პერფუზიას ფილტვის პოზიციიდან გამომდინარე. ანუ ვერტიკალურ მდგომარეობაში ნორმალური პერფუზიისას გვაქვს ზონა 2 და ზონა 3, ვესტისა, სადაც ქვედა ზონაში მაქსიმალურად ხდება სისხლის მიდინება და ნაკლებად ზედა ზონაში. გაზრდილი წუთმოცულობის შემთხვევაში მესამე ზონა იმატებს, იმიტომ რომ მეტი სისხლი მივა ქვედა ნაწილში და შესაბამისად აქ ფილტვის ქვედა ნაწილი მოიმატებს პერფუზიულად, ანუ მეტი სისხლს, მეტი ფილტვის ქსოვილი დაჭირდება გასასვლელად და შესაბამისად ზონა ფართოვდება. შემცირებული გულის წუთმოცულობის შემთხვევაში იქნება ეს დეჰიდრატაციით გამოწვეული თუ იმის გამო, რომ გულის კუნთია დაზიანებული, ნაკლები სისხლი მიედინება ფილტვს, რახან ნაკლები მიედინება, წავა გრავიტაციულად ქვედა ნაწილში. შესაბამისად, დაბალი წნევის გამო ის სისხლის ნაწილი, რომელიც უნდა ასულიყო პირველ ზონაში და გრავიტაციული სვეტის არსებობის გამო უკვე ვეღარ ავა ზემო და გვექნება ვესტის პირველი ზონა, ანუ მაღალ ვენტილირებადი, მაგრამ არაპერფუზიული ზონა. ვესტის მეორე ზონა გვჭება და იმატებს მოცემულ შემთხვევაში და მესამე ზონა მცირდება. პულმონარული ვაზოკონსტრიქციის შემთხვევაში ადგილი აქვს იგივე ეფექტს, ამას ერთად ადგილი აქვს ჰიპოქსიისას ან თუნდაც ფილტვის დაავადებისას. ამ შემთხვევას თავისი ადგილი უკავია კოვიდის ფიზიოლოგიაში და ამაზე ჩვენ ქვემოთ ვილაპარაკებთ. ანუ ამ სლაიდში რაც ჩანს არის ის, რომ სისხლის პერფუზია ასევე დამოკიდებული არის გრავიტაციაზე და ასევე დამოკიდებული არის, რა თქმა უნდა, მოცულობაზე, გადმოწყობილი სისხლისა და თავად გულის კუმშავდობის უნარზე. რომ გავარცოთ ეს, ამ შემთხვევაშია წარმოდგენილი არის ფილტვის დადებითი წნევით ვენტილირების და ფილტვის პერფუზიის ურთიერთკავშირი და საკვანძო მომენტი ამ შემთხვევაში არის მოდინებული სისხლის მოცულობა. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის ქვედაღრუვენა, მარჯვენა წინაგული, მარჯვენა პარკუჭი, ფილტვის ქსოვილი, ალვეოლები, მარცხენა წინაგული, მარცხენა პარკუჭი. შავი კვადრატი არის გულკერდი. როდესაც საქმე გვაქვს ჩვენ დადებით წნევასთან, სუნთქვასთან, გულკერდის შიგნით წნევა თავისთავად იმატებს. ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი ხდება, როგორც დაწნეხვის ძალა ქვედა და ზედა ღრუვენაზე. თუ ქვედა და ზედა ღრუვენაში ეფექტური სისხლის მოცულობა შემცირებულია, მაგალითად როგორც ადგილი ექნება დეჰიდრატაციის ან ჰემორაგიული შოკის შემთხვევაში, ეს მომატებული გულკერდის წნევა ფაქტიურად დააწვება ქვედა ღრუვენას და მოახდენს მის დაწნეხვას. შესაბამისად, ნაკლები სისხლი წავა მარჯვენა პარკუჭში, ნაკლები გადმოიტყორცნება და მოხდება ის, რაც წინა სლაიდზე განვიხილეთ, ვესტის პირველი და მეორე ზონები მოიმატებს ზომაში, მესამე შემცირდება. თუ კი ამ დროს ჩვენ მოვახდენთ ჰიდრატაციის დონის გაუმჯობესებას, ანუ ქვედა ღრუვენაში უკვე მოიმატებს სისხლის რაოდენობა, ლოგიკურად ასევე მოიმატებს სისხლის მიწოდება მარჯვენა წინაგულში, მარჯვენა პარკუჭში გადმოისხვის უფრო მეტ სისხლს, წუთმოცულობა გაიზრდება, შესაბამისად მოხდება პერფუზიის უბნების მომატება. და ზუსტად ამას ხედავთ აქ, რომ ვესტის მესამე ზომა მოცემულ შემთხვევაში გაიზარდა და ფაქტიურად მთელი ფილტვი მოიცვა.
ეს სლაიდი ფაქტიურად ერთმანეთთან აკავშირებს ვენტილაციის და პერფუზიის ურთიერთ შეხამებას, უარყოფითი ანუ ფიზიოლოგიური სუნთქვისას და დადებითი ანუ აპარატული სუნთქვის დროს. აქ გასათვალისწინებელი მომენტი არის შემდეგი. კერძოდ, ძირითადი სასუნთქით კუნთი, რომელიც აღნიშნეთ ზემოთ, არის დიაფრაგმა. დიაფრაგმის შეგუმშვისას ხდება გულმკერდის მოცულობის გაფართოება და წინაღობის მოხსნა მის ქვედა ნაწილზე. შესაბამისად, ფილტვი მიყვება დიაფრაგმის მოძრაობას. ჰაერით შესაბამისად მიყვება დიაფრაგმის მოძრაობას. თუ გავიხსენებთ პირველ სლაიდს, ფილტვის ზედა და შუა ზონები არის გაჭიმული, ქვედა ზონა არის შეჭმუხნული. შესაბამისად, ის ზონა, რომელიც ყველაზე შეჭმუხნულია, დიაფრაგმის შეკუმშვის გამო იშლება ყველაზე მეტად, იღებს მეტ ჰაერს და ამავდროულად ეს ზონა გრავიტაციულად ყველაზე ქვედა ნაწილშია ფილტვის მოთავსებული. შესაბამისად, სისხლის მეტი მოცულობაც აქეთ მოდის. ანუ აქ გვაქვს იდეალური შეფარდება, როდესაც ფილტვის ის ნაწილი, რომელიც ყველაზე ქვემოთ არის, ანუ ქვედა მესამედშია მოთავსებული, ყველაზე კარგად იშლება და ვენტილირებს და საკმაოდ კარგად ხდება მისი პერფუზია, ანუ სისხლის მიმოქცევა. ანუ იდეალური ადგილი ხდება ეს იმისთვის, რომ მოხდეს ჟანგბადის მიღება და ნახშირორჟანგის გარეთ გამოყოფა. ეს პრინციპი იცვლება დადებითი წნევის სუნთქვისას. დადებითი წნევის სუნთქვისას ხდება ჰაერის ჩაჭრხნა ფილტვის ხელოვნური აპარატის საშუალებით სუნთქვისა და ამ შემთხვევაში წნევა თანაბრად ნაწილდება საწყის ეტაპზე. იქიდან გამომდინარე, რომ ფილტვს და ზოგადად გულმკერდს არ აქვს ერთნაირი განშლადობა. განშლადობა ფილტვისა განსხვავებულია ვერტიკალურ მდგომარეობაში და ძირითადად ის უფრო გაცილებით ადვილად იშლება სტერნუმის მიმართულებით, სადაც ხდება ნეკნების წაწევა, ვიდრე ზურგის მიმართულებით, სადაც ნეკნები გაცილებით უფრო ფიქსირებული არის. სწორედ ამას ხედავთ აქ, როცა ჩასუნთქვისას გვაქვს შემდეგი რამ, რომ ჰაერი იწყებს მოძრაობას, ესე თუ შევხედოთ ფილტვს როგორც ფრონტალურ ჭრილს, იწყებს მოძრაობას ნეკნების მიმართულებით, გარეთ და წინ. რაც შეეხება ქვემოთ, აქ ხდება მას უმოძრაო დიაფრაგმა, პაციენტი ასუნთქავს ვენტილაციის დროს, ამ შემთხვევაში ჩათვალეთ, რომ ის არის პარალიზებული და ფილტვის ქვედა ნაწილს უწევს დამატებითი წინაღობის გადალახვა, რომელიც არის დიაფრაგმა და დიაფრაგმის უკან მოთავსებული შინაგანი ორგანოები. ამ შემთხვევაში ესენი ზამბარით არის აღწერილი. ანუ რა ხდება? ხდება ის, რომ ჰაერი მიდის უფრო დაქვემდებარებულ ადგილებისაკენ, როგორც არის ფილტვის ზედა და წინა ნაწილი, მაგრამ სისხლი კვლავ მიდის გრავიტაციის მიმართულებით, რომელიც არის ფილტვის ქვედა ნაწილი. ანუ ამ შემთხვევაში ადგილი აქვს გაყოფას ვენტილაციის პერფუზიისგან. ანუ ჰაერი მიდის ზედა ნაწილებში, პერფუზია მიდის ქვედა ნაწილებში. ამას მნიშვნელობა აქვს შემდეგ იმ ფიზიოლოგიური სურათის განხილვისას, რაზეც შემდეგში ვილაპარაკე და განსაკუთრებით კოვიდის პათოფიზიოლოგიის შემდეგ ლექციაში. ზემოთ რაც ვთქვით, ფაქტიურად ხდება უფრო გრაფიკულად გამოსახვა ამისა, თუ პაციენტს წარმოვიდგენთ სპონტანური სუნთქვისას, პაციენტი წერს ზურგზე და პაციენტი წერს გულმკერდზე. ძირითადი მონაწილე აქ ჩასუნთქვისა არის დიაფრაგმა. ანუ დიაფრაგმა შეიგუმშვა, უცოლი ამოვიდა ზემოთ, მაგრამ დააგვირდით ისრების მიმართულებას. გულმკერდის გაფართოება ჩაბორჩება მნიშვნელობა დიაფრაგმის მოძრაობას. სწორედ ეს ის უბანი, რაც ზემოთ ვილაპარაკეთ, სადაც მიდის მეტი ჰაერი, იმის გამო რომ მეტად იშლება ფილტვი და შესაბამისად აქეთ მოდის სისხლი. თუ პაციენტს ამოვატრიალეთ პრონაციაში და გადავიყვანთ პრონაციულ ზონაში, ჩვენ ვქნით დამატებით წინაღობას. ანუ გულმკერდის წინა ნაწილი და მუცელი უკვე ფაქტიურად არის მიჭირხნილი ზედაპირთან და ვეღარ ფართოვდება. ერთადერთი ადგილი, სადაც გულმკერდს შეუძლია გაფართოვდეს, არის დიაფრაგმის მიმართულებით. და ეს არის ის მანევრი, რომელიც შემდგომში გამოგვადგება ჩვენ, როდესაც ვილაპარაკებთ პრონაციაში ფილტვის ვენტილაციას, განსაკუთრებით დადებითი წნევის ვენტილაციის შემთხვევაში. ანუ ეს ზედა ნაწილი არის ფიზიოლოგიური სუნთქვის დროს. რაც შეეხება მექანიკური ვენტილაციისას, ისაც წინ ვილაპარაკეთ ჩვენ, ხდება ის, რომ დიაფრაგმა ნაკლებად იჭმუხდება და მთელი ჩაჭრხნის წნევა ფილტვზე რაც მოდის, ფართოვდება ყველაზე ნაკლებ წინაღობის ყოფილ უბანზე, როგორც არის გულმკერდის წინა და გვერდითი ნაწილები. ანუ მოძრაობს მხოლოდ ფილტვის ზედა ნაწილი ამ შემთხვევაში. ეხლა წარმოვიდგინეთ, რა მოხდება, თუ კი გულმკერდის ჩვენ ამ ნაწილს დავადებთ სიმძიმეს. აქ გირაა წარმოდგენილი დაახლოებით. მოვახდენთ ფაქტიურად იგივეს, რაც ხდებოდა ზედა პრონაციულ მდგომარეობაში. გულმკერდი ვეღარ გაფართოვდება ზემოთ და მთელი ჩაჭრხნის ძალა
რომელიც დააგენერირა სასუთქმა აპარატმა, გადანაწილდება დიაფრაგმაზე და დიაფრაგმა დაიწყებს მოძრაობას. ეს ფაქტობრივად, რასაც ჩვენ აქ ვხედავთ, არის იმიტირებული ვერსია პრონაციული სუნთქვისა, რომელიც ზემოთ იყო აღწერილი. ამაზე აქცენტი კიდევ ერთხელ კეთდება, იმიტომ რომ ეს პრინციპი საკმაოდ გამოიყენება ARDS-ის კურნალობაში და შედარებით მეტი დრო დავხარჯეთ ამ სლაიდის აღწერაზე. ისე მედიოთ პოზიციის გავლენაზე ფილტვის ვენტილაციაზე, რაც უკვე ჩვენ ერთხელ გავიარეთ, აქ შემთხვევაში უკვე გრაფიკულად არის წარმოდგენილი ის, ანუ გრავიტაციულად და გუნკერდის მდებარეობიდან გამომდინარე, ზედა გაშლადი ნეგნების ადგილი, უკანა ზურგისკენ ნაკლებად გაშლილი ადგილი. სუპინაციის დროს, როდესაც პაციენტი წევს ზურგზე, ჰაერი მოძრაობს ზედა გაშლადი ნაწილებისკენ, არ მოძრაობს ქვედა განუშლადი ნაწილებისკენ. ფილტვი გრავიტაციულად შეჭმუხნული არის ქვემოთ და გრავიტაციულად გადაწელილი არის ზემოთ. ანუ სწოვლის დროს კიდევ ერთხელ პაციენტის ქვედა უბნები ფილტვის არის შეჭმუხნილი, მაშინ როცა ზედა ნაწილები არის გაფართოებული და ვენტილაციისთვის უფრო ხელმისაწვდომი. ამოტრიალების შემთხვევაში სურათი იცვლება, ის ადგილი, რომელიც ადრე იყო არა გაშლადი, იწყებს გაფართოებას და შესაბამისად ამ შემთხვევაში საჰაერო უბნები ფილტვში თანაბრად ნაწილდება, ანუ ვენტილაციისადმი უფრო ხელმისაწვდომი ხდება ორივე მხარეს. აქ გვჭირდება ერთი პრობლემა, კერძოდ ის, რომ გადმოწვენის შემთხვევაში გულკერდის გაშლადობა ჩვენ შევამცირეთ. თუ შევხედათ სურათს, ეს გადმოითარგმნება, კერძოდ მთელი ეს გრაფიკი, რაც აი აქ დავინახეთ, არის ფილტვის გაშლის გრაფიკი. ანუ ეს ის მოცულობაა, როცა მოცულობა და წნევა თანაფარდობის შემთხვევაში ფილტვი დაიტევს აი ამ მოცულობის ჰაერს. ამოტრიალების შემთხვევაში, როგორც ხედავთ, იმდენი ჰაერი აღარ ეტევა, იმიტომ რომ ჩვენ წინაღობაში ვოქმნით გულკერდის ყველაზე გაშლილ ნაწილს, რომელიც არის მოთავსებული სტერნუმისკენ და ფილტვის მოცულობა ზოგადად შემცირდა, თუმცა ვენტილაციის უბნები მასში გაიზარდა. ეს მნიშვნელოვანი მომენტი არის და კიდევ ერთხელაც ზემოთ აღვნიშნეთ, გასათვალისწინებელი იქნება ARDS-ის დროს პაციენტების პრონაციული მკურნალობისას. და კიდევ ერთი დამატებითი მომენტი, გული პრონაციისას გრავიტაციას მოყვება ქვემოთ და შესაბამისად ის 15 თუ 20%, რომელსაც ის უკან აწვებოდა ხერხემლის მიდამოში, დამატებითად ხელმისაწვდომი ხდება სუნთქვისათვის. ბარემ აქვე ვახსენებ უკვე იმდენჯერ ვთქვით, რა მნიშვნელობა აქვს პაციენტის პრონაციას და რა მნიშვნელობა აქვს პრონაციისას და პირაღმაწოლისას, უკაცრავად პირქვეწოლისას, ვენტილაციის გაუმჯობესებას პაციენტში. აქ არის დაჯამებული პაციენტის პრონაციულ პოზიციაში გადაყვანისას თუ რა ხდება ფილტვში. ანუ პირველი პერფუზიის თანაბარი გადანაწილება და უფრო ვერტიკალური გრადიენტის შემცირების გამო, ვენტილაციის უფრო თანაბარი გადანაწილება და მცირე ვერტიკალური გრადიენტის გამო, ფუნქციონის არაზონა მოცულობა, ანუ შეკუმშული უკანა ნაწილები იშლება და ვენტილაციის ჩაერთვება, ესეც აღვნიშნეთ, გულის ზეწოლად ცხადია იხსნება. მესამე მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც ვთქვით, არის ის, რომ კონსოლიდაცია ატელექტაზე გრავიტაციულად ხდება უკვე მისი გაშლა. პერფუზია ვენტილაციის შეუსაბამოა შესაბამისად გაუმჯობესდება, იმიტომ რომ ის შეჭმუხნული ადგილი, რომელიც ახლა ჩვენ გრავიტაციის საშუალებით გავშალეთ, უფრო ხელმისაწვდომი გახდება ვენტილაციისათვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, იმის გამო, რომ ჩვენ ფილტვის გაშლადობა შევამცირეთ, ამ მთელი პაციენტის წონა დავაწექით პაციენტის ყველაზე გაშლად ნაწილს, გულკერდის წინა ნაწილს. ეს მანევრი ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ ფილტვი ამოძრავოთ მხოლოდ ერთი მიმართულებით, დიაფრაგმის მხარეს. და გავხსენოთ ის, რომ დიაფრაგმის ქვედა ნაწილში ფიზიოლოგიურად ფილტვი ყველაზე შეჭმუხნული და კოლაბირებული არის. ანუ ვენტილატორის მიერ წარმოქმნილი წნევა და ძალისხმევა და ენერგია ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ ერთი მიმართულებით დიაფრაგმისკენ, ყველაზე შეჭმუხნული ადგილისკენ და შესაბამისად მოვახდინოთ მისი გაფართოება ისე, რომ არ დავაზიანოთ ფილტვის ყველაზე გაშლადი ნაწილები, რომელიც ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში არის ფილტვის ზედა და წინა უბნებში. ეს გამოგვადგება ჩვენ უკვე პაციენტის ARDS-ის მკურნალობისას, როცა ხდება მაღალი წნევებით ოპერირება, იმისათვის რომ მოვახდინოთ ფილტვის ჩაჩუტული უბნების გაფართოება და საშუალებას მოგცემს დავიცვათ ფილტვის გაშლადი და ჯანმრთელი უბნები დაზიანებისაგან, რომელიც ARDS-ის მკურნალობისას და განსაკუთრებით ხელოვნური ვენტილაციისას
ცნობილია როგორც ვოლიუმოტრავმა და ბაროტრავმა. დამატებითი ფაქტორი ფილტვის ფიზიოლოგიაში არის ვაზოკონსტრიქცია და ამას ძალიან მომენტი უჭირავს განსაკუთრებით კობიდის პათოფიზიოლოგიაში, რაზეც უფრო დეტალურად ვილაპარაკეთ პათოფიზიოლოგიის ლექციაში. ანუ ფიზიოლოგიურად ფილტვი არის ორგანო, სადაც სიზარღვები ჰიპოქსიის ფონზე ვიწროვდება. სხვა მნიშვნელობაც აქვს ისეთ ნივთიერებებს, როგორც არის სიმპათოსტიმულანტები, როგორც არის ნორეპინეფრინი, ალფა-ადენოგონული აგონისტები, თრომბოქსანი, ჰიპერკაპნია. ყველა ეს იწვევს სიზარღვების შევიწროვებას. არსებობს რამე ნივთიერება, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს სიზარღვების გაფართოება, კი ნამდვილად არსებობს. ერთ-ერთი ცნობილი ნივთიერება არის ასეთი აზოტის ოქსიდი, რომელიც გამოიყენება პულმონარული ჰიპერტენზიების დროს, განსაკუთრებით ნეონატოლოგიაში. ასევე ეპინეფრინი და პროსტაციკლინები. ეს ნივთიერებები ჩვენ ახსენეთ აქ სპეციფიური მიზნით, კერძოდ იმით, რასაც შემდეგ ვილაპარაკეთ და რასაც ქვია კოვიდით გამოწვეული ვაზოპლეგია და ვაზოკონსტრიქცია, რომელიც ახასიათებს ARDS. როგორ ხდება ამათი კომბინირება და როგორ ართულებს ის პაციენტის მიმოქცევას დაზიანებულ ფილტვში. აქ მოკლედ განვიხილავ ფილტვის ჰიპოქსიით გამოწვეულ ვაზოკონსტრიქციას. ორი თეორია არსებობდა, რომ ვაზოკონსტრიქცია ხდება პირდაპირ ფილტვის არტერიოლებში, ანუ მიოციტები თავად აღიქვავენ ჰიპოქსიას, შესაბამისად აქ სპეციფიური რეცეპტორებია, რომელიც არის ჟანგბად დამოკიდებული. ამ რეცეპტორების გაღიზიანების დროს ხდება კალიუმის შემოდინება მიკროსომაში, რომელიც ხსნის კალციუმის არხებს და შესაბამისად ხდება სიძახვის შევიწროება. არსებობს მეორე თეორია, რომელიც იძახის, რომ შევიწროება არ ხდება არტერიოლებში, ანუ ინიციაცია აქ ხდება, ინიციაცია ხდება თავად ალვეოლების მეორე ტიპის ეპითელიუმში, პნევმოცისტებში უკაცრავად და გაღიზიანების დროს, რომელიც ამ შემთხვევაში არის ჰიპოქსია, ხდება იმ დამაკავშირებელი არხების გახსნა, რომელიც არსებობს ეპითელიუმის უჯრედებს შორის და ფაქტიურად აქ ხდება ნერვული იმპულსის გატარება არტერიოლების გლუვი კუნთოვანი სიძარღვებისაკენ და შესაბამისად მათი შეკუმშვა. ჩვენ შემთხვევაში ამას ახლა კოვიდის კურნალობაში არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ საინტერესო თეორია არის ვაზოკონსტრიქციაში, რომელიც დაგვეხმარება ამ პათოფიზიოლოგიის შემდგომ გააზრებაში. ეს სქემატურად შევხედოთ, ჰიპოქსიურ ვაზოკონსტრიქციას რა მნიშვნელობა აქვს ფილტვის ფიზიოლოგიაში, განსაკუთრებით მის ცირკულაციაში. ანუ ევოლუციურად ფილტვის ქსოვილმა გამოიმუშავა ეს თვისება, რომ თუ დაბალი ჟანგბადის კონცენტრაცია არის რომელიმე მის უბანში, იქ ხდება სიძარღვების შევიწროვება. ახან შევიწროვებას აქ ადგილი, ამ შემთხვევაში მარჯვენა პარკუჭიდან მარცხენა წინა გულისაკენ გადმოწყორცნილი სისხლი ნაკლებად გავლის მოცემულ უბანში და უფრო მეტად გავა იმ უბანში, რომელშიც კარგად ხდება ვენტილაცია. ეს ფიზიოლოგიური მექანიზმია, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევინარჩუნოთ სისხლის ჟანგბადით გაჯერება და აქედან გამომდინარე ის შუნტი, რომელიც აქ გაჩნდა, ნაკლებად ახდენს გავლენას სისხლის ჟანგბადით გაჯერებულობაზე. ბარემ აქავალ და მინდა აღნიშნო, რომ არსებობს დამატებითი გზა მარჯვენა და მარცხენა მხარეს შორის. კერძოდ, არსებობს ანატომიური შუნტები, რომელიც ფილტვში არის და ზოგიერთი გამოთვლით შეიძლება მიაღწიოს 15-დან 25%. ეს არის არხები, რომელიც შეიძლება გაიღოს დამატებითი წნევის განვითარებისას. და ფიქრობენ, რომ ერთ-ერთი ფიზიოლოგიური მექანიზმი, რატო ხდება მთის დაავადების განვითარება, არის სწორედ ამ შუნტების არარსებობა. კერძოდ, როდესაც პაციენტი არის მთის დონეზე და ხდება ჟანგბადის კონცენტრაციის დავარდნა ალვეოლებში, ხდება ალვეოლების მკვებავის სიძახვის შევიწროება, როგორც ამ შემთხვევაში არის. როცა მასიურად ხდება ეს შევიწროება ორივე ფილტვის ქსოვილებში და ორივე მხარეს, ეს ქმნის საკმაოდ მაღალ წინაღობას მარჯვენა პარკუჭისათვის, რომ გადაისროლოს სითხე. იმისათვის, რომ ფილტვი დავიცათ დაზიანებისაკენ და ეს დაზიანება დაახლოებით იგივეა, როგორც წარმოვიდგინოთ ვარიკოზული ვენების მქონე პაციენტში, ფეხებში, როცა აქვს საქველების ნაკლოვანება. ანუ
მაღალი წნევის გამო სიზაღვები გადაბერილია, გადაბერილი სიზაღვებში მომატებულია ტრანს კაპილარული წნევა და ამის გამო ხდება სიძაღვის შიგთავსის გარეთ გამოჟონვა. ეს რო არ მოხდეს ფულში, ამიტომაც ორგანის ევოლუციურად აქვს ეს შუნტი, რომელიც ატარებს ამ სისხლს. თუ ამ შუნტების რაოდენობა არ არის, მაშინ საქმე გვაქვს ზუსტად ის დაავადებასთან, როცა მოსული წნევა უკვე ვეღარ ლახავს წინაღობას, იმიტომ რომ სიძაღვები მასიურად შევიწროებულია და ამიტომ ხდება არტერიოლებიდან პროქსიმალურად ამ სითხის გამოჟონვა ორივე მხარეს, შედეგად ვიღებთ ფილტვის შეშუპებას. ეს მექანიზმი ზოგადად გავს იმას, რაც ემართება კოვის, თუმცა ერთ-ერთში არ არის და ამაზე შემდეგ ლექციაში ვილაპარაკებთ, მაგრამ ამ ეტაპზე ღირდა ამის იხსენება თავისთავად. აი აქ ჩნდება ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ჰიპოქსია იხსნება. რაღაც მიზეზის და გამო მცირედ ვენტილირებად ალვეოლებში და ვხედავთ, რომ ამ შემთხვევაში შუნტის ფრაქცია იმადებს, ანუ სისხლის ის ნაწილი, რომელიც უნდა გასულიყო მარცხნიდან მარჯვნივ და უნდა ყოფილიყო მცირე, ამ შემთხვევაში საკმაოდ მაღალი არის და შედეგად ვიღებთ იმას, რომ დეოქსიგენერებული სისხლის რაოდენობა ოქსიგენერებულ სისხლთან შედარებით, რომელიც ჩადის უკვე მარცხენა წინაგულში და მერე გადაიტყორცნება დიდ მიმოქცევაში, ეს რაოდენობა მომატებული არის და შესაბამისად ადგილი აქვს ჰიპოქსიას, სხვანაირად ვთქვათ ჰიპოქსემიას, ანუ ჟანგბადით გაჯერებული სისხლის რაოდენობის შემცირებას. და ეს შუნტად არის ნახსენები ფიზიოლოგიაში და ამასაც საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ARDS-ის და მოცემულ შემთხვევაში COVID-ის გამოწვეული ფილტვის დაზიანებისას. თავად ალვეოლურ წყობას თუ განვიხილავთ და ახლა უკვე მიკროსკოპულ დონეზე ჩავდივართ, გასათვალისწინებელი არის როგორც ზემოთ ვნახეთ ალვეოლის შენება და რამდენიმე დისტანცია, რომელზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. ეს არის თავად ის, რომ ალვეოლი უნდა იყოს ღია და ხელმისაწვდომი ვენტილაციისთვის, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია დისტანციას ალვეოლის ეპითელიუმსა და კაპილარების ენდოთელიუმს შორის. ეს არის დიფუზური სივრცე, სადაც ხდება ჟანგბადის შემოსვლა და ნახშირორჟანგის გასვლა. ნახშირორჟანგს გაცილებით ნაკლები პრობლემა აქვს, რადგან ცნობილია, რომ ის დიფუზირებს 40-ჯერ უფრო უკეთესად ვიდრე ჟანგბადი. დამატებითი მომენტი აქ არის დიამეტრი კაპილარის. თუ კაპილარის დიამეტრი გაიზარდა, შესაბამისად ჟანგბადს მეტი გზა ექნება გასასვლელი იმისთვის, რომ მე შევიდეს ჰემოგლობინში და დაებას მას. ასეთ სიტუაციას ადგილი აქვს გულის უყმარისობის შემთხვევაში, როდესაც მარცხენა წინაგულში წნევა მომატებულია და შესაბამისად ხდება სიძაღვის გაფართოება იმის გამო, რომ ნაკადს უჭირს გადასვლა მარცხენა წინაგულში. ანუ ხდება ჰიპერემია კაპილარების ვასკულარების და აქ ხდება დისტანციის გაზრდა იმისათვის, რომ მოხდეს სისხლის ჟანგბადით გაჯერება. ფიზიოლოგიურად კი აქ ხდება ის, რომ იმის გამო, რომ გულის უკმარისობა ნაკადიც ცირდება. ანუ ერითროციტს რჩება მეტი დრო ჟანგბადის გაჯერებისათვის. ეს ცოტა განსხვავებული იქნება, თუ კი ადგილი ექნება მაგალითად პულმონარული ემბოლიზმს, როდესაც გადაკეტილი არის სისხლის, აი მეორე ალვეოლა რო ავიღოთ, მიმოქცევა და მთელი სისხლი წამოვა ამ ალვეოლაში. იმისთვის რომ წუთმოცულობა შენარჩუნდეს, სისხლის იგივე ნაკადმა უნდა გაიაროს მოცემულ შემთხვევაში ერთ სიძაღვში. ანუ მოხდება მისი აჩქარება. მოხდება ის, რაც ვთქვით ჩვენ გულის უკმარისობის შემთხვევაში, იმის აპირისპირო. ანუ სიძაღვი გაფართოვდება და სწრაფად დაიწყეს მასში ერითროციტის მოძრაობას. იქ თუ გულის უკმარისობის შემთხვევაში ჩვენ მქონდა დრო და ფიზიოლოგიურად აღნიშნულია, რომ მინიმუმ 0.5 წამი არის აუცილებელი იმისთვის, რომ ერითროციტი კარგად გაჯერდეს ჟანგბადის, ამ შემთხვევაში კაპილარში ერითროციტის სიჩქარე შეიძლება იმდენად მოიმატოს, რომ დაყოვნების ხანგრძლივობა დავარდეს 0.25 წამზე ნაკლებად. ანუ ერითროციტები იმოძრავებს, მაგრამ არ ექნება დრო, რომ გაჯერდეს ჟანგბადით. ზუსტად ეს არის აღწერილი უკვე მეორე სურათზე, უფრო დეტალურად, გაფართოებული სიძაღვის ფენომენი და გაფართოებული დიფუზური კედლის ფენომენი, სადაც ხდება ჟანგბადის გაჯერება. აქ არის ფიზიოლოგიური სურათი, ანუ ანიმაცია იმისათვის, რომ როგორ ხდება ალვეოლის გაფართოება და შეკვიშვა, როგორ ხდება ექსუდატის, ანუ პათოლოგიური სითხის ჩამოყალიბება და ალვეოლის ჩაძირვა ამ სითხეში და შესაბამისად გაუარესება გაზების ცვლისა აქ. არა მარტო ეს, ასევე ხდება დაჭირხვა იმ სიძაღვების და შესაბამისად პერფუზიის მოშლაც.
მოცემულ სურათში კიდევ ერთხელ ვხედავთ აი ამ პრინციპს, ანუ მოძრავ ერითროციტებს, ალვეოლას, გაზების მიმოცვლას, სიჩქარეს ერითროციტებს და დიამეტრს სისძარღვის. ანუ რამდენიმე ფაქტორი მოქმედებს აი ამ მცირე უბანზე. კიდევ ერთხელ წნევა ალვეოლაში, წნევა კაპილარში, სიჩქარე ერითროციტების დიამეტრის სისძარღვის და დიამეტრი დიფუზური მემბრანის, სადაც ხდება ჰაერის უკაცრავ ჟანგბადისა და ნახშირორ ჟანგის მიმოცვლა ალვეოლის შიგნით. მოცემულ შემთხვევაში ხედავთ, რომ სისძარღვის დიამეტრი გაფართოვდა და აჩქარდა და ის პრინციპი, რაც ზემოთ იქნა აღწერილი, უკვე იწყებს აქ მოქმედებას. კიდევ ერთხელ ეს ძირითადად ხდება, როდესაც საქმე გვაქვს შუნთთან და ეს შუნთი გამოწვეულია ან პულმონარული ემბოლიზმით, ან გამოწვეულია წნევის ცვალებადობით, რაც COVID-ს ახასიათებს და ვილაპარაკებთ ქვემოთ. აქ ფაქტიურად მოხდა დაჯამება იმ ყველა კომბინაციის, რაც შეიძლება ჰქონდეს ფიზიოლოგიურ ფილტვში და არაფიზიოლოგიურ, კერძოდ უკაცრავად დაავადებულ ფილტვში. კერძოდ ვენტილაციის და პერფუზიის შეფარდება, ანუ ნორმალური ალვეოლის ზომა, ნორმალური დიამეტრის სისძარღვი, კოლაბირებული ატელექტაზური ალვეოლა, ნორმალური პერფუზიით, როდესაც ვენტილაცია პერფუზია 0-8-ზე ნაკლები ხდება, დიფუზური მემბრანის გასქელება, იქნება ეს ფილტვის შემართებელოვანი დაავადება, თუ COVID-ის შემთხვევაში ალვეოლური კედლის დაზიანება, ყველა ამ შემთხვევაში პერფუზია ააჭარბებს ვენტილაციას და შესაბამისად გაჯერებადობა სისხლისა ჟანგბადით ქვეითდება. ეს ნაწილი მოცემულ შემთხვევაში წარმოადგენს პერფუზიულ ბლოკს, ანუ როდესაც ადგილი აქვს ალვეოლის მომარაგებელი სისძარღვის ბლოკირებას, სხვანაირად ცნობილი არის როგორც ისეთ ხშირ პათოლოგიაში, როგორც არის პულმონარული ემბოლიზმი. ანუ პერფუზია საერთოდ ადგილი არ აქვს, მაგრამ ადგილი აქვს ვენტილაციას. შესაბამისად აქ შეფარდება უსასრულობის თოვლი არის. ქვედა დონეზე ამ სლაიდში ნაჩვენები არის COVID-ისთვის დამახასიათებელი მომენტი, რომელზეც ქვემოთ ვილაპარაკებთ, კერძოდ როდესაც ადგილი აქვს ალვეოლის დაზიანებას. ზოგადად ეს რესპირაციული დისტრეს სინდრომებისთვის დამახასიათებელი სურათის ჩამოყალიბებას, ხდება ალვეოლის ანთება, ალვეოლის კედლის ანთება უკაცრავად, ექსუდატის, ანუ ანთებითი სითხის შემოყსვლა ალვეოლაში, მისი ჩაძირვა. საწყის ფაზაში ეს არის პირველი დარტყმის წერტილი, როცა მოხდება ეს და ალვეოლა ჩაეძირება, სისძარღვები ავტომატურად ვიწროვდება, ზემოთ აღწერილი ჰიპოქსიური ვაზოსპაზმის მექანიზმიდან გამომდინარე. და ზუსტად მოქმედებაში ერთვება ის თავდაცვითი მექანიზმი, რაც საშუალებას აძლევს ფილტვს გადაანაწილოს ვენტილაცია და პერფუზია უფრო ჯანმრთელი ნაწილებისაკენ. მოცემულ შემთხვევაში, აი ამ მესამე ნაწილში არის კლასიკური მთის დაავადების სურათი, როდესაც ადგილი აქვს სისძარღვის შევიწროებას ჰიპოქსიის ფონზე. ეს კომბინაცია, როდესაც ადგილი აქვს ბრონქების დაცვებას, ანუ ვენტილაცია არ ხდება, მაგრამ ხდება პერფუზია, შესაბამისად ეს არის სუფთა ანატომიური შუნთი ამ შემთხვევაში. მოცემულ შემთხვევაში მსგავსი სურათი ვითარდება გულის უკმარისობისას, როცა ხდება ალვეოლის ჩაძირვა სითხეში, სისძარღვის გაფართოება და გადადება იმის გამო, რომ ნაგად წინაღობა აქვს და ფაქტიურად ესეც შუნტი არის. და მესამე ადგილზე რაც ვხედავთ, ეს არის ამ არაგულის უკმარისობიან პაციენტში, როცა ხდება სისძარღვების ჩაძირვა, მაგალითად წყალს ჩაძირული ადამიანის შემთხვევაში, როცა ალვეოლების ავსი არის სითხით, არტერიულების ვაზოსპაზმი ჰიპოქსიით გამოწვეული. აი ამ ბოლო სლაიდს, ახლა ბოლოსკენ მოვიტოვე, ეს არის COVID-ისთვის დამახასიათებელი შემთხვევა, როდესაც ანთების შემდეგ სისძარღვი კი არ ვიწროვდება, არამედ ადგილი აქვს გაფართოებას. და ეს ერთ-ერთი საწყისი და საკვანძო მომენტი არის დღევანდელი წარმოდგენით ფილტვის პათოფიზიოლოგიაში. კერძოდ COVID-ით დაზიანებული ფილტვის პათოფიზიოლოგიაში და უკვე ამაზე ვილაპარაკებთ შემდეგ ლექციაში. ეს ლექცია რო დავაჯამოთ, ბევრი ინფორმაცია ცხადია მოცემული, მაგრამ მაქსიმალურად ვეცადე რომ დამეჯამებინა ის წერტილები, რომლებსაც მნიშვნელობა აქვს პაციენტის მკურნალობაში. და აქ გამოყოფილი არის 4 ჯგუფად ის, რაც გავლენას ახდენს ფილტვის როგორც ვენტილაციაზე, ისევე პერფუზიაზე. ანუ პერფუზიის განსაზღვრელი ფაქტორები, ვენტილაციის განსაზღვრელი ფაქტორები,
ოქსიგენაციის განსხვავებული ფაქტორები, სისხლისა და ჰიპერკაპნიის განსაზღვრელი ფაქტორები. COVID-ის პერსპექტივიდან გამომდინარე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის არტერიოლების ტონუსი, მარჯვენა პარკუჭის განდონის ძალა, რომელზეც შემდეგ ქვემოთ ვილაპარაკეთ და ვენტილაციისთვის განსაზღვრელი ფაქტორებში იქნება მნიშვნელობა ჩასუნთქვის ძალის ხმევას, კერძოდ CNS-ის იმპულსს, ფილტვის გაშლადობას და დიაფრაგმის მოძრაობის ზღვრებს. ამაზე ქვემოთ ვილაპარაკებთ. ამით დავასრულებთ ლექციის ამ ნაწილს და შემდეგ ლექციაში ვილაპარაკებთ უკვე COVID-ით გამოწვეული პათოფიზიოლოგიის მიმდინარეობაზე.